თანამდებობის პირთა შემოსავლები ყოველწლიურად იზრდება. Ამასთან დაკავშირებით კვლევა ინფორმაციის თავისუფლების ინსტიტუტმა მთავრობის წევრთა ბოლო სამი წლის ქონებრივი დეკლარაციების მიხედვით ჩაატარა. Როგორც წესი, მიღებული პრემიები ჩინოვნიკთა ხელფას მნიშვნელოვნად აჭარბებს. Ეს თანხა ხშირად ხელფას ორჯერ და სამჯერ აღემატება. 2012 წელს შევსებული დეკლარაციების მიხედვით ირკვევა, რომ სახელისუფლებო გუნდის წევრები პრემია დანამატებს ყოველწლიურად გაზრდილი რაოდენობით იღებენ. ყოფილ პრემიერ-მინისტრს პრემიის ან დანამატის სახით 2011 წელს 101150 ლარი აქვს მიღებული. ეს თანხა დაახლოებით 26000 ლარით მეტია იმ პრემიაზე, რომელიც გილაურმა 2011 წელს მიიღო. უფრო დიდი სხვაობაა მთავრობის მეტაურის 2010 და 2009 წლის პრემიებში. 2010 წელს გილაურის დანამატი 50891 ლარით გაიზარდა. კვლევა მაჩვენა, რომ ყოველწლიურად იმატებს გიორგი ბარამიძის, ნიკოლოზ რურუას, ალექსანდრე ხეთაგურისა და სხვა მინისტრთა პრემია დანამატებით. ყოველწლს ვანახლებთ დეკლარაციებს, რომელსაც ვიღებთ საჯარო სამსახურის ბიუროს ვებგვერდიდან და ვათავსებთ მერე ჩვენს ვებგვერდზე, ტვირთავთ, უბრალოდ ჩვენ გვაქვს აქ ვიზუალიზაცია შემოსავლების. თანამდებობრივი უფლება მოვალეობის შესრულებისთვის ყოველწლიურად იზრდება საპარლამენტო უმრავლესობის სახელფასო დანამატიც. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის პრემიამ 2011 წელს წინაწელთან შედარებით 2477 ლარით მოიმატა. ასევე რამდენიმე ათასით მეტი იყო პრემია 2010 წელს 2009-თან შედარებით. კვლევა გვიჩვენებს, რომ მიხეილ მაჭავარიანმა, დავით დარჩიაშვილმა და პავლე კუბლაშვილმა უმრავლესობის სხვა წევრების მსგავსად წინაწელთან შედარებით წლიური პრემია გაზრდილი რაოდენობით მიიღეს. მმართველი გუნდი თავს იმით იმართლებს, რომ შემოსავლები დეკლარირებულია. ყველა ინფორმაცია იმ შემოსავლების შესახებ, რომლებიც აქვს პარლამენტის წევრებს, არის საჯარო. მეცაც გეტყვით, ეს ინფორმაცია არის ელექტრონული წესით უკვე განთავსებული შესაბამისად ვებგვერდზე. ამიტომ ყველა დაინტერესებულ პირს შეიძლება რომ ნახოს თუ ვის რა შემოსავალია. საპარლამენტო უმცირესობის წევრების თქმით, სახელისუფლებო გუნდზე პრემიების გაცემის ამგვარი ტრადიცია 2005 წლიდან დაიწყო და ხშირ შემთხვევაში ის ხელფას ორჯერ აღემატება. ყველაზე კარგად დღეს საქართველოში ცხოვრობენ ნაციონალური მოძრაობის წევრები, მინისტრები, მათი ოჯახის წევრები, მათი მოადგილეები, მათი ოჯახის წევრები და ის ადამიანები, რომლებიც კაც ხალხის ხოცვით, მიტინგების დარბევით, კაცის მკვლელობით არიან სააკაშვილის, ვერაბიშვილის ხელდასმით დაკავებულები. ხელისუფლების წარმომადგენელთა ნაწილს 2011 წლის ქონებრივი დეკლარაცია ჯერჯერობით არ შეუსია. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კვლევას განაგრძობს.